Meris Mir Chatterable Tender Shigamar Jovi Company of Forest Consulting, Stankabis Data Sebastia than a Shaulaben Association, Usapto, Sivsen Procuratura, Seda Control, Spata Samsakit Zeuquami Marta, Arasam Torobo Organization, Dartsman Bulabiarium, Deda Collection, Hebis, Maso Bruhmovista, the Natsle, Bashes, Lebeli, Otuki, Pasus Gebeli Company, Shesabamis Ronis, Zebskana Horcelebda, Consolable, Fikroben Company, Forest Consulting, Shisat, Hebis, Mobas Klimatur Piro, Sukav Shireben, Usapto Sirtis, Organizable Shehodra, the Dress Company, Starmat Lebma, Metriar. Ასოციაცია უსაფრთხო სივრცემ გამხმარი ხეების საქმეზე კონტროლის პალატას და პროკურატურას მიმართა. Მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას Forest Consultings ფიტოსანიტარული კვლევის მეშვეობით მცენარეებში არსებული პრობლემები უნდა გამოევლინა და შესაბამისი ზომები მიეღო. Ორგანიზაციაში მიიჩნევენ, რომ მასობრივი ხმობა ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხების დატაცებამ გამოიწვია. ყველა ჩვენსაც არსებული დოკუმენტი წარუდგინეთ კონტროლის პალატას და პროკურატურას გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი რომ საქმე გვაქვს ბიუჯეტიდან თანხების დაწესებასთან. Როცა სასამართლოში ადამიანი გვეუბნება რომ არ აქვს ის რაშიც ფული გადაიხადეს, ერთადერთი რაც გრჩება წახვიდე პროკურატურაში და კონტროლის პალატაში. Ანუ ადამიანი ასე პირდაპირ გეუბნება რომ შეჭამა ფული. Kodanshi, Kerchis Kuchas, Sadas Pichovis Mobagansa Kutravi Tolsachino address Usap Trosirtis, Forest Consulting, Gisada Meris, Armamad Genlebisha Hodrashetka. Rogors Moguanabi Gavargo, Adamian, Romelis, Randanimets Utisim, Zolatka, Gosnoda Messieris, American Moshoreba Stilob, the Forest Consulting, is Opili Director, the Sasamarsloshi, Missis Armamad Geneli, Besarion, Mamaladzea. ეს არის ეკოლოგიური ხმობა არის ინესოლი დიდი გვალვებისა და დიდი ყინვების შედეგად და კიდევ უფრო გაძლიერდება კლიმატური ანომალიების გამო. მეცხრიასთან საუბარი არის ურვა Forest Consulting-ის კიდევ ერთმა წარმომადგენელმა, რომელმაც ჩვენი გამოჩენისთანავე ტერიტორია დატოვა. ეთქვა რომ ამ დღეს არაფერი არ ჭირს. Მაგასაც ხო ვერ ამბობს. Ვერ ამბობს, იმიტომ რომ ლაბორატორიული დასკვნა არსებობს, რომ ხეს ჭირს. ერთადერთი რაც შეუძლიათ ახლა ამტკიცონ, რომ არაფერი არ იყო გასაკეთებელი. Და ეს არის ბუნებრივი ხმობა. Kuldanshi გამართულ შეხვედრას ესწრებოდნენ სხვა სპეციალისტებიც, რომლებიც ხმობის მიზეზად კვლევის შედეგად გამოვლენილ სოკოვან დაავადებებს ასახელებენ. აღინიშნა რამდენიმე სახეობის სოკო, რომელიც ასუსტებს მცენარეს საბოლოოდ და იწვევს ხმობას. უსაფრთხო სივრცის წარმომადგენლებს იმედი აქვთ, რომ დედაქალაქის მერია ხეების შეწამლის გადაწყვეტილებას უახლოეს მომავალში მიიღებს.